Body ra ram knat mojoklot da bolo. Bicho kho ra davitanje mes motovi gavertovi. Ai omot shustrat ra. O vitamash, vitamash tini. Purceli gaakt. Bicho ravi age Konstantin gamsapurdiaze, mak ragas teme onda kho prezentatsia ta. Kaita I'm going to go to the house. I'm going to go to the house. Да, я кабеселя ходить, маэстро ж кайчтеби, да. Микрофон патрона на реакциязе гагулахаве. Бичо. Ойлазе магальпонди. Специал репортаж ро гамокчим. Текиде ткви авасоваши. Дакот, ра. О, русети сагендеби, раме. Ай, соц, мао сами дамице, су гамок. გამარჯობათ. ესე იგი დღეს ფილტვების ანთება მქონდა, მაგრამ მაინც მოვედი. რახან სიუჟეტის გადაღება მქონდა და მეგობრებზე ვიყავი შეპირებული.
ისე მოხდა რომ პირველი კორპუსის სეზონში დაუჩეკით რომ სიუჟეტი გადაგვიღო, მაგრამ სახელმწიფო უნივერსიტეტის დაცვა მოვიდა და გამოყარა უნივერსიტეტიდან. არ შეიძლება გადაღებაო. Ახან ერთი ბაკალი ლუდი გვედგა წინ. არ შე ვერფს ვერ ვიტყვი, სად შეიძლება გადავიღოთ, არ ვიცი. ყველგან შეგზღუდეს. Ალბათ მე ვფიქრობ, აი ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც შეგვიძლია გადავიღოთ რამე. მადლობთ. Ვიღებდით სიუჟეტს მეორე კორპუსის უკან, სადაც მიყრუებული ადგილი, სადაც არავინ არ დადის, უბრალოდ რემონტია. Და მოვიდა დაცვა და გამოყარა იმის გულისთვის, რომ ქონდა იქ ლუდი. Და არ შეიძლებაო რა. Მაგრამ ჩვენ როდესაც ვთხარით, რომ ეს ლუდს ავიღებდით და ესე გადავიღებდით სიუჟეტს, მაინც უარი გითხრა და მოგვიწია, რომ აქ ხლა გამოსული ავით და აქ გაგვეგრძელებინა ჩვენი სიუჟეტი. Და იმედი აქედან მაინც არ გამაგდებენ რა. სურვილი ჰქონდა რომ გადაგვეღო ფილმი დაგვენახებინა რეალობა უნივერსიტეტის, მაგრამ სამწუხაროდ დაცვა მოვიდა და არ გვაცადა ფილმის გადაღება და მიზეზი იყო სრულიად ბანალური, რომ ჩვენ სიმბოლურად გადავწყვიტეთ ერთი ბოთლი ლუდი დაგვედგა იქ. ძალიან სამწუხაროა რომ მსგავსი რაღაცეები ხდება. Da ekha chven movedit ager tsqinvali adgili shevarchiet rogorc khedavt da mains gadavigebt am siuchets. Нужно быть смешным для всех.